მოგესალმებით მეგობრებო. გილოცავთ ყველას. აღდგომის ბრწყინვალე სასწავლოს პირველ რიგში და დარწმუნებული ვარ, რომ ალბათ უკვე ყველა თქვენთაგან მზად აქვს ყველაფერი ამ დღესასწაულისთვის, ალბათ პასკებიც უკვე გამოაცხადეთ, მაგრამ მე წელს დავაბრუნებ და რატომ შეიძლება ვაშკაცის ხელში რომ ძალიან ცოტა მაქვს, მაგრამ მაინც ვეცდები, რომ აი ბოლო წამს მოვასწრო, რომ პასკა გავუკეთო ჩემს პატარა ქანდუნიკოს. რადგან ჩემს შვილს სამწუხაროდ ამჟამად კვერცხი არ ეჭვება, ამიტომ უნდა გამოვიყენო ის რეცეპტი, რომელშიც არ არის კვერცხი. ანუ დღეს გასწავლით, თუ როგორ უნდა გავაკეთოთ პასკა კვერცხის გარეშე. საკმაოდ ადვილი რეცეპტი არის და ჭირდება რამდენიმე ინგრედიენტი. ანუ უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა დავიწყოთ ფქვილით. ჩვეულებრივი ფქვილი არის პურის ფქვილი, თეთრი ფქვილი. ჩერდება აგრეთვე შაქარი, მაგრამ როდესაც რაღაცას ვაცხობ ხოლმე ჩემი პატარა ვაჟიშვილისთვის, ვცდილობ რომ თეთრი რაფინირებული შაქრის მაგივრად გამოვიყენო აი ეს ეგრეთ წოდებული, მე მგონი ქვია ნერწმის შაქარი. ანუ მე მაგალითად ვიყენებ აი ამას, აი ესე გამოიყურება. ნებისმიერი ბრენდი შეგიძლიათ გამოიყენოთ. საკმაოდ კარგი არის და უკეთესი არის თეთრ შაქართან შედარებით, რადგან უფრო მეტ მიკრო ელემენტს შეიცავს და უფრო ჯამრთელად მიიჩნევა, ესე რომ ვთქვათ. აგრეთვე გვჭირდება ქიშმიში თავისთავად, პასკას უნდა გვჭირდება ძმარი, გვჭირდება ერთი ჩაის კოზის სოდა, დაგვჭირდება წყალი რა თქმა უნდა და გვჭირდება ზეთი. შეგიძლიათ გამოიყენოთ ზეითუნი ზეთი ან ნებისმიერი სხვა ზეთი, მე მაგალითად ქოქოსის ზეთს ვიყენებ. აი როდესაც სანამ გააცხელებით და სანამ გავღვებოდეს, საერთოდ აი ესეთი კონსისტენციის არის, უყურებ, მაგრამ შეგურუცეს გააცხელებ, უკვე ხევადი ხდება. და რა თქმა უნდა გვჭირდება კარდამონი, გვჭირდება მიხაკი და გვჭირდება დარიჩინი. ეს შემდგომში უნდა დავქვათ, რომ უკვე დაფქული სახით, ასე იგი ჩვენ სოუსში ჩავამატოთ. შეგიძლიათ უკვე დაფქული იყიდოთ ის, როგორც გაცხობთ, თუ ვიცხებთ იმითი, რომ ფოკუსის ზეთს და შაქარს ვულევთ ერთმანეთში. კარგად გადავავლიოთ. რა თქმა უნდა, თქვენ შაქარი შეგიძლიათ გააკეთოთ ან მეტი ან ნაკლები, გააჩნია რამდენად ტკბილი გინდათ, რომ გამოვიდეს თქვენი პასკა. კარგად აუვიოთ ერთმანეთში. ესე. შემდგომ სოდა და ძმარი შეურიოთ ერთმანეთს. ძმარი შეგვიძლია გადავასხათ სანამ აი ესე შეშუშდება და შემდგომ ეს ჩავამატოთ. აქ ისევ კარგად აუვიოთ. ამის შემდგომ ვამატებთ ქვილს, ცოტას ვამატებთ, ცოტა მეორე ჩაიყარა და თან კარგად მოვიოთ, რომ ყველაფერი ერთად
რადგან უკვე ძნელი იყო მორევა, კოვზი ავიღოთ, რომ გვერდებიდან ეს სომი ჩამოვაცალოთ. კარკად მოურიოთ. Და ეხლა შეგვიძლია დავამატოთ ერთი ჩაის კოვზი ან იმდენი რამდენიც გვინდა რომ რამდენად მძაფრი გემოქონდეს ეს დაფქვილი კარდამონი, მიხაკი და ეს მიხაკი კი არა და კარდამონი, როგორც ვთქვი. ცოტა ძაფი გემოვიდა რომ გამოვიდეს, ამიტომ ცოტა მეც დავამატებ. მე ეს ყველაფერი კარგად აურიოთ. აი ესეთი ცომი უნდა გამოვიდეს, არც ძალიან თხელი, არც ძალიან სქელი, საშუალო. კარგად როდესაც აურევთ, ბოლოს უნდა დავამატოთ, რა თქმა უნდა, წინასწარ გარეცხი და გამშრალი უკვე ქიშმიში. აგრეთვე ქიშმიშის გარდა შეგიძლიათ სხვა რამე დავამატოთ, გარგარი იქნება ან სხვა რამე გამხმარი ხილით შეიძლება. ან ქიშმიშის შეგიძლიათ დავამატოთ იმდენი რამდენი და სხვა გაგეხარდებათ. ისევ აურიოთ ამ ყველაფერს. და ჩვენი ცომი არის მზად. ეხლა დაგჭირდება რომ ავიღოთ ფორმა და ეს ცომი მოვათავსოთ ფორმაში. აი ესე. ეხლა როდესაც ჩვენი ცომი არის უკვე მზად, ფორმის მაგივრად ვიყენებ ეგრეთ წოდებულ კონსერვის ხუთის ანასი ყვამაში წარმოვაჭერი, შიგნით ჩავდეთ თავის დავფენთ კახალც, წავსოთ ირგლი კოქოსის ზეთს, რო არ მიიქრეს პასკა და ჩვეულებრივად ავავსებთ სომით. სულ ბოლომდე არ უნდა ავავსოთ, რადგან როდესაც ღუმელში და ეს სომი მთლიანად მოვათავსოთ ამ ფორმაში. ზათარის რათა შევდგა ჰუმელში. უნდა გავაჩეროთ დაახლოებით 50 წელს განმავლობაში. გურლა. ესე მეგობრებო, ქრისტე აღსდგა. იმედია ყველას მშვიდობიანი და ბედნიერი დღე გაგიქენდათ. ალბათ უკვე წილაზეც იყავით, თქვენი საკუთარი პასკებიც დააგებოვნეთ. ჩვენს აი უკვე გავჭერთ გუშინ გაკეთებული პასკა. რეცეპტი რომელიც გავაკეთეთ კვერცხის გარეშე. ჩემმა ბიჭუნამ უკვე დააგემოვნა შეჭამა და ელოდება კიდე შემდგომ ნაჭრებს რომ მიცემ. აი მოდის უკვენა უნდა მიიფას. შეჭამდედი? და მინდოდა რომ უცებ მე თქვა რამოდენიმე სიტყვა თუ როგორი პასკა გამოგვივიდა. ან როგორც უყურებთ, ეს ჩვენი პასკა ფერში განსხვავებული არის, უფრო მუქი ფერი არის ვიდრე ეს ჩვენი მეორე ნაკეთი პასკა რომელიც არის. თუმცა ნუ იმის გამო არის, რა თქმა უნდა, რადგან ჩვენ გამოვიყენებთ ნერცვის შაქარი, რომელიც უფრო ყავისფერი ფერი აქვს შეფერილობა. რაც შეეხება გემოს,
მეორე დაფორო საკმაოდ გემრიელი არის. რა თქმა უნდა ძალიან ტკბილი არ არის, მაგრამ ჩემი შვილისთვის ძალიან ტკბილ რაღაცებს არ ვაკეთებ ხოლმე. რაც შეეხება თვითონ ტექსტურას, ანუ ძალიან ფაფუკი როგ თქვა არისო, მოგატყილებთ. ანუ აშკარად არის ძალიან ფაფუკი, მაგრამ საკმაოდ რბილი და ნაზი არის. ბევრი ქიშმიში არის უყურებთ და საკმაოდ გემრიელი არის რა, ჩვენი აზრით. რაც შეეხება მეორე რამ დავით პასტას, რა თქმა უნდა უფრო ფაფუკი არის, შესაძლებლად უფრო ლამაზი არის ვიდრე ეს ჩვენი სახლში გამომცხარი პასკა. ძებოს რაც შეეხება, ძალიან ძალიან თქვილია, შეგვს პირადად. მაგრამ ნუ ეს არის ჩვენი ტრადიციული ჩვეულებრივი პასკა, რომელსაც ვაკეთებთ სახლში. მაგრამ ეს არის განსხვავებული კვერცხის გარეშე, უფრო სასარგებლო მე ვიტყოდი, რადგან ნაკლები რაფინირებული შაქარი აქვს. და ეცადეთ, გააკეთეთ. ნახეთ აბა თუ მოგეწონათ. მადლობთ, რომ მივიდა.